Masha says, Zura Palanchiva says. Thank you.
ამის ჯერის აღმოჩენა და ძალიან მაგარი ხარ. ჟიური ისევ ფეხია. მოკეთ ამ ერთიერი ვარ მე დღეს. ამდენი кай ნომერი როგორც. სასაული ჟიური. ხოლ შეაფასოთ ნიკა ისმენ. თუ შეგიძლია შეაფასეთ ნიკა ზურას გამოსვლა. არ ვარიდოდა. ნიკა შეძლებს. ჯერერთი სურო არაფერი აკმულიყო აქამდე ქალაქ ქუთაისზე. შეგახსენებთ რომ ქუთაისელი ყავს კიდევ ერთი სცენაზე. მე მგონია რომ ზურა ბალანჩივაძე ამას ბევრჯერ ვამბობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ზურა ბალანჩივაძე არ არის ჩვეულებრივი მოვლენა საერთოდ არც ჩვენს ყოფაში და არც მსოფლიო მასშტაბით. ზურა ბალანჩივაძე არის გენიოსი იმ საქმის რომელსაც ის აკეთებს. ზურა ბალანჩივაძე არ არის უბრალოდ ნიჭიერი, არ არის ძალიან ნიჭიერი. ზურა ბალანჩივაძე არის გენიალური. ზურა ბალანჩივაძემ დღეს სცენაზე გვაჩვენა ფანტასტიკური პირველი ნაწილი, არიდან ლუჩია დე ლა მერმური, ედგარდო, ეგრეთ წოდებული არის ედგარდო, რომელიც ძალიან მაგარი არის და ძალიან საინტერესო, მაგრამ იყო მეორე ნაწილი, რომელიც ფილმში მეხუთე ელემენტი გადაწყვეტილია სინთეზური ხმით. ეს არ არის არავის ნამღერი, ეს არის სინთეზური ხმა კომპიუტერის მიერ გაკეთებული. და ზურა ბალანჩივაძემ ეს თავისი შესაძლებლობებით, სტვენითთან შეგახსენებთ და არა ხმით, გააკეთა ჩვენს წინაშე. რა არის ეს თუ არა გენიალურობა და ვის უნდა დაურეკოთ თუ არა ზურა ბალანჩივაძე? ნამდვილად, დიდი მადლობა. ნიკა? ხატია? ძირა არის ზურა, პირველ რიგში ალბათ, რაც ადამიანს ყურში ხვდება, ეს არის ის შეუძლებელი რაღაცები, რასაც შენ აკეთებ, მაგრამ მე გარდა ამისა, სხვა რაღაცებსაც ვხედავ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის მუსიკოსისგან. ეს არის საოცარი ფრაზირება, ეს არის საოცარი დრამატურგიული აგება ნაწარმოების მუსიკალური თვალსაზრისით. ეს არის შეუძლებელი, ჩემი აზრით ეს არის შეუძლებელი სტვენით ასეთი დინამიკა გამოსცე, რომ საოცარი პიანისტი თუ მოდან ფორტისიმოზე გადახვიდა, ესე მარტივად და ესე ორგანულად და ჰარმონიულად. აი მე არ ვიცი, სიტყვები არ ყოთ და დახვეწილი მერიზმატიკა, რომელიც მომღერლებსაც კი უჭირთ ასე დახვეწილად ბულბულივით ჩაგვიბულბულონ. არ ვიცი, შენ მართლა მოვლენა ხარ და მე მიხარია, რომ ზოგადად გაგიცანი როგორც მუსიკოსი გარდა ამისა, რომ საოცრად სტვენ. ბრავო. მართალია ხატია, ძალიან დიდი მადლობა. ია. რა ვიცი, მესამეჯერ შოქში მოგვიყანა ამ ადამიანმა. ზურა ბალანჩივაძემ იცის, რომ არის ფენომენი. ზურა ბალანჩივაძემ იცის, რომ ის არის მოვლენა და სრულიად საქართველო დარწმუნდა დღეს კიდევ ერთხელ, რომ ეს ადამიანი არის მოვლენა და რაც უნდა გააკეთონ ადამიანებმა უკვე იციან. იმიტომ რომ ეს ადამიანი უნდა აუცილებლად გახდეს გამარჯვებული. მე მაპატიოს ყველა დარაჩენმა კონკურსად. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ია სტუფელი. ევისთვის. ესე. დავიცი. მოგლე, მე ერთადერთი მე მგონია რომ ეს ბიჭი არ არის მართლა ქუთაისიდან და პირველად გამოჩნდა საიდანაც არის. ეს არ ამგონია რომ ამ პლანეტიდან არის. ეგ ერთი. პლანეტების ამბავია. მეორე რაც შეეხება, ნუ აი რა ვთქვა, არ აღწერ არ შეიძლება იმისი, რასაც შენაკეთებ ჩემთვის. ყოვლა წარმოუდგენელი და მართლა გენიალური ხარ. ბრავო და ჟიური, ძალიან დიდი მადლობა. მე კი ნიჭიერის მაყურებელს მინდა რომ მიმართო. ხო ძალიან მაგარი იყო ზურა ბალანჩივაძის გამოსვლა. ის არის ნიჭიერის აღმოჩენა და ესეთი კონკურსანტი ფიქრობს სხვაგან არსად არ არის, ამიტომ აუცილებლად მოიმარჯოთ თქვენი ტელეფონები. ნებისმიერი ქსელის აბონენტებმა დაურეკეთ მას ნომერზე 093-700-009. თუ ხარეთაში დგავასიეთ ზურა ბალანჩივაძე. მე კი გენიოსი. Так, ох, ракарки, пап.